უკვე ეს ამ მაღაზიაში რეალიზაცია ჩემთვის ექსპორტია. 6-7 წელი ქონდა შენახული 2018 წლის ხურმა, 1-2 თვის გადავამთავრეთ რეალიზაცია ვცადეთ. სასწაულია როგორ უხდება მანდარინს თურმე შოკოლადი? ციტრუს. აი ციტრუსის იმ რაღაცნაირ სიმჟავეს ეს სიტკბო საოცრად აბალანსებს. აი აქეთა ჩურჩხელები და კანფეტები. ამას უნდა რაღაცა საათ ნახევარი გაჩერება რომ სითხე მიიღოს და ცოტა შელებეს. შემდეგ მოგვაქვს აქეთ და ვაკეთებთ გატარებას. თუ არის პომიდორის ტყლაპი. აუ პომიდორის ტყლაპი უგემრიელესია. და თუ გამოიცნობთ რა არისო და კაი ხანი ვფიქრობდი აჯიკის ტყლაპი, რის ტყლაპია საერთოდ უგემრიელესია. ერთხელ მაინც აუცილებლად გასინჯეთ. როცა გამოშრება, გამკვირვდება, უკვე ტენენობა არ აქვს და ის როგორც არ იკეთებს არასდროს. ამის დიეტა რო შექმნათ არ ვიცი, რა თქმა უნდა დამესაჯდეს დიეტაზე. მაქვს ეს მე უშოკოლადოთ. შოურევ შაქრის მაგრა და რას მივიღებ არ ვიცი, მაგრამ ფიქრობ რაღაცას მივიღებ საინტერესოს. ეს არის ტკბილეულის საცავი, ასე ვთქვათ, სადაც ნებისმიერი ტკბილის მოყვარული ადამიანის სიამოვნებით შემოიპარებოდა. ეს არის მანდარინი და ხურმა. აზევით არის ხურმა მარტო. მწიფე ხურმა და ეს ხურმის ჭირიდან გაკეთებული ბურთულები არის. თუ ერთხელ მაინც გაგისინჯავთ ქართული კომპანიის გორდულის ტკბილეული, მაშინ ამ გადაცემით ძალიან ისიამოვნებთ. თუ აქამდე არ გაგისინჯავთ, კიდევ უფრო მეტად ისიამოვნებთ, იმიტომ რომ საინტერესო აღმოჩენა გელოდებათ წინ. და მიხარია, რომ ჩვენი გადაცემა უკვე არ ვიცი, მგონი მესამე თუ მეოთხედ სტუმრობს ამ საწარმოს, იმიტომ რომ ჩვენს ზრდასთან ერთად იზრდება ეს საწარმო წლიდან წლამდე. ჩვენი მასპინძელი ტრადიციულად არის ბატონი გია ხაჭავა, ამ კომპანიის დამფუძნებელი და დღეს ბატონ გიასთან ერთად შევეცდები ამ უნიკალური ქართული ტკბილეულის გემოები ეკრანიდან მოვიტანოთ თქვენამდე. რა შეიცვალა ამ 2 წელში, რაც თქვენთან არ ყოფილვართ, როგორ იზრდება თქვენი წარმოება? ძირითადად ხილის გადამუშავებიდან რაღაცა სხვადასხვა ნუგვარი მოვიღეთ ახლა. მაგალითად ეს ტყლაპი გვაქვს დღეს აქ გაწყობილი არის ლეღვის ტყლაპი. ეს არის პროდუქცია, რომელიც თვალისწინებს მეორად გადამუშავებას. და ამას ნახავთ ქვემოთ როგორ ვაკეთებთ ამიდან. ბურთულებს ვაკეთებთ სპეციალურად და ამ ბურთულებს მე შოკოლადს ვავლებ და სხვადასხვა ხელს ვღებულობთ. ახლა რაც შეეხება ამ პროდუქციას ეს ხურმას როდესაც ვღებულობთ კახეთიდან არის უკინწო ხურმები. კინწენები ხო ჩამოკიდებულია. უგუნძები თუ არ დავაწყოთ ისე ვერ ვაშრობთ და ეგ საშრობი ტენის გამტანი აშრობს და ესეთი ფორმით აქვს რა ვამზადებთ. შეიძლება ეს ესედაც გავყიდოთ ხურმა და შეგვიძლია ეს გავჭათ 4 ნაწილად, შოკოლად ჩამოვლოთ და სხვა სახე მიცეთ რა გასაგებად პროდუქციას. და შოკოლად ჩამოვლებული ინახავს თავს? ხო, ეს როცა კარგი მშრალი არ არის, მაშინ მასივარს უნდა შევინახოთ და როცა გააშრობ კარგად შეიძლება რომ რაღაც პერიოდი შეინახო, მაგრამ ესეა რომ მაცევრით. და როცა ეს რბილი არის, უფრო გემრიელია რა მისათმევად. კი, რბილი ხურმა ძალიან გემრიელია. დაჩირებას რა დრო ჭირდება? აქ ახლა სამშობლოში საცხად თვეზე მეჭირდება რომ გააშრეს. ნენელა, იმიტომ რომ ნენელა ჭირდება ხურმას მწიფება და გაშრობა. უცებ არ ხდება მისი, თუ უცებ გააშრობ, გამოდი ჩიფსივით უკვე გადასვლა. მლაშე ხურმის სიმშრალეში შრება, მლაშე ჩება და როცა აცნით დამწიფებას და გაშრობას, თანახევარ უნდა რა გაათო გამოვიდეს ხურმა. დღევანდელ გადაცემაში აუცილებლად ვნახავთ ქართული კანფეტების დამზადების ხელოვნებას და მართლა იმდენად არომატული და საინტერესო შემადგენლობა აქვს ამ კანფეტებს. გულწრფელად გეუბნებით, რაღაც დაახლოებით გემოს მაინც დარწმუნებული ვარ თქვენამდე მოვიტანთ. ეს პროცესები ხდება ამ უზარმაზარი შენობის რამდენიმე სართულზეა განაწილებული, ახლა მე-4 სართულზე ვიმყოფებით. მე უკვე დაბნეული ვარ, ყველაფერი წინასწარ ვნახე და ერთი სული მაქვს გაჩვენოთ თქვენს და მოგიყვეთ. აი აქეთა ჩურჩხელები და კანფეტები. და ასეთივე კანფეტები მზადდება სხვადასხვა ხილისგან. ჩვენ უფრო მეტი მოწონება ნახა უცხოელებში, საერთოდ მასაში ხალხში, რომ მანდარინს შაურიათ მწიფე ხურმა. სხვადასხვა შინაარებებიდან მოწონება დაიმსახურა მანდარინმა მწიფე ხურმამ. ვაკეთებთ ანალოგურ ტყლაპებს, შემდეგ ვაკეთებთ ანალოგურ ფორმას ვაძლევთ მას
და ვიყენებთ ამას ჩურჩხელაშიც ვაკეთებთ ამას ჩვენ შეთ. ჩურჩხელაში შეგნით დებთ ამას? ხო, შეთავს უთებს ამას, ხო, ამცებს ავს ვაკეთებ. სპეციალურად აგვაქვს წვრილები განახებ. წვრილებს ვაკეთებ სპეციალურად. აქეთ ხედავ ჩურჩხელებს. ბადაგია ქაცითელი და საფერავი და რაც შეეხება მანდარინს ჩვენ ვავლებთ ვაშლის ბადაგში და ქლიავის ბადაგში. მანდარინის ჩურჩხელებს ვაკეთებთ. მანდარინის ჩურჩხელებს. როდესაც ტყლაპს ვამზადებთ, ტყლაპს ხო ჩვენ ცელოფანზე ვაკეთებთ, არა? დიახ. ცელოფანზე ტყლაპი არ შეიძლება იმ დონეზე რომ შეინახო, ვერ აშოფ ისე. ამისთვის ჩვენ ცელოფანს ვაშორებთ, ესე ვკიდებთ და გამოშვება უფრო ხდება. ამ შემთხვევაში მშრალს ვინახავ ჩვენ ბოცებში, შემდეგ საწყობში ქვემოთ გადავიღებთ და პირდაპირ ცელოფანზე აღებულს ვერ ვინახავ საწყობში. არ შეიძლება იმ დონეზე რომ ცელოფანზე იყო და შეინახო. ბატონო გია, რომელი ხილისგან ამზადებთ ტყლაპს? ლეღოს ვხედავ აქ. ჩვენ ხილს ლეღს და ვაკეთებთ, შავი ქლავიდან ვაკეთებთ, ვაშლიდან ვაკეთებთ მანდარინიდან შინაარსებით. გვაქვს ლეღვის, ძირითადად უკვე ლეღვის მოთხოვნა დიდია. როგორც თვითონ ტყლაპი, ცალკე ტყლაპი იყიდება, ლეღვი და ტყემალი კარგად. და შინაარსებს ვუკეთებთ, იმიტომ რომ ბურთულებისთვის შინაარსები მეითხოვა. უფრო არამატი სხვა ორი ხილის არამატი უფრო თამაშობს და სიახლეებად უცხოს სეთ ადამიანს უფრო მოწონს, ეგ. ამ ექსპერიმენტებს თქვენ ატარებთ? ხო, გვაქვს დრო რა, გვაქვს ცხოვრობ, მე არ სტარმიდივარ, აქ ვარ და რაღაცებს ვაკეთებთ. თანაც რა იცი, საინტერესო რა არის, თუ თქვა დაკეთებ რამე სიახლეს, ხო მოდიან ტურისტები, ასახულში ბლომათან ზან და რო ასინჯებ იმათ ინტერესს ღებულობ ხარ, რომელი უფრო მოწონლ არიან, იმიტომ რომ ძირითადად მოხმარებელი მაგებია. აჰა, ანუ დაკვირვების და სტატისტიკის საფუძველზე აკეთებთ უკვე შემდეგ გადაწყვეტილებებს. შესანიშნავად. კაი, მოდი ჩავიდეთ ქვემოთ და უფრო დეტალურად ვნახოთ რა როგორ მზადდება. რომ ნახეთ რო შეიძლება იმას ვინახავთ ბოცებში, ბოცებიდან მე ვიღებ ტყლაპებს, ამ ტყლაპებს ვალბობთ. ეს რამდენი ხნის შენახული ტყლაპია? ეს ზაფხულში გეთებული ტყლაპია. ო, 4-5 თვის შენახულია. ეს არის ლეღვის ბადაგი. ესე ვალბობთ. ამას უნდა რაღაცა საათ ნახევარი გაჩერება რომ სითხე მიიღოს და ცოტა შელებეს. შემდეგ მოგვაქვს აქეთ და ვაკეთებთ გატარებას. ჩვეულებრივ მანქანაში ტარდება? ეს ხორცის მანქანას ვიძახით ახლა ამას, ეგ? აი, ერთხელ ხომ გაატარეს, იმას ვდობთ აქეთ და ვატარებთ ხელმეორედ. ანუ ბადაგში ამოვლებული გალბა მიიღოს ინესტესევლე და მე ესეთნაირად ვამუშავებთ. და ეს არის, სხვა არაფერი აღარ ემატება? არა, დამატება შეიძლება. დაკონფეტებული. აი, ერთხელ ხო გავატარეთ. ახლა აიღეთ ეს მეორეჯერ. ესენას ესე ვამზადებთ. ცოტა ხანი უნდა გაჩერდეს, რომ თუ გამოყვა შეთ სიმშრალეს ის ინესტეს ღებულობს კარგად, ეგე? და მეორეჯერ უკვე ტარდება ესეთნაირად. და ესეთნაირად ვამუშავებთ. ხელით ხდება შემდეგ ამგრალებენ ახლა ამას, ეგე? ამგრალებენ. ისევ ბადაგში, ხო? ხო, ბადაგი ხანდახან ვასწოლებთ, ეს არ ჭირდება ბადაგი. აჰა. ახლა ამას აწყობენ. შემდეგ ასე ინაცვლებს ხის. საჭრელში. ვაუ! ვაძლევთ ეგეთ ფორმებს. რა მაგარია. აქ ყველაფერი ხელით კეთდება. და გვაქვს ესეთი კიდო ამას მოხსენ და ვაგებთ პატარას. გამოსასვლელს და ვღებულობთ ეგეთ პროდუქციას, ნახე? ეს პატარა განფეტები. ხო. შეგვიძლია მივიღოთ მსხვილი როგორც ვაკეთებთ მსხვილი ბურთულებს და ვაკეთებთ პატარა ბურთულებსაც. ვაწყობთ ამაზე და აქედან აგვაქვს მე-4 სართულზე. აი იქ სადაც ჩვენ ნახეთ დასაწყის ეპიზოდში. ეს არის მანდარინის. ეს არის ლეღვის. ლეღვი, ხო. და ეს არის უკვე გამომშრალი. გამომშრალი მანდარინია ხე. ეს მანდარინია. მანდარინს აქვს ეგეთი შეფერილობა, ფერი, ხო? რომლის ამოვლებაც ხდება შოკოლადში. საბოლოო ჯამში და ვიღებთ
კიდევ უფრო გემრიელ და საინტერესო გერმანული თვისებების ქართულ შოკოლადს. შეფერილობა აქვს ყველას მუქი საკმაოდ, ხო? გემოთი შეიძლება მიხვდე რისია. ხო, საერთოდ რომ ხარჩავთ ფერს ინარჩუნებს თავისას, მაგრამ როდესაც ვაშრობთ, ფერს იცვლის. აჰა. ხო, გაშრობის პროცესში იმ ფერს ვერ ვაძლევთ, რა ფერიც აქვს ნატურალურად. და კრასნელებს მე არ ვუმატებ. ხო, საღებავებზე უარს ამბობ. ალერგია მაქვს მაგის. ძალიან კარგი. მიხარია რომ საღებავებზე უარს. გემოს თავისას ინარჩუნებს. ასე უფრო ჯანსაღი და სასარგებლოა ჩვენი ორგანიზმისთვის. მიგებენ ქალბატონები? ახლა ხდება საიდან მოგევიდათ იდეა შოკოლადში ამოგევლოთ? რა ვიცი, რაღაც ვცადეთ. ესეც ერთ-ერთი ექსპერიმენტის შედეგი იყო. თანამშრომლების თავისას გამოხატავენ, ტურისტები თავისას გამოხატავენ და რაღაცად მოგვიდათ იდეა საერთო ჯამში და როგორც კი დავიწყეთ, ნახეთ ინტერნეტში ეს არის ჩინური დაამდგარი. ეს ხო ბრუნავს, ეს ის არის რომ შოკოლადი თუ კი მიმოქცევაშია, პასტეანტ ის არ მაგრდება. ეხლა ეს მე რო გამორთო, ტემპერატურა ერთადაგივეა 35-40 გრადუსი, ხო, ის მაგრდება თავისთავად. ეს უკვე არ ამაგრებს. თუმცა რამდენად შრომატევადი პროცესია, თითო კეთდება ჩხირზე ტკბილეული და შემდეგ ქალბატონები თითო სავლებენ შოკოლადში. რაც ძალიან ბევრ დროს მოითხოვს და შრომასაც, ხო? გეგმა გვაქვს რომ ჩინეთთან ჩამეთოთ ისე დანადგარებს სპეციალურად, რომელიც ავტომატურად გააკეთებს მომლებას. ახლა აქ ტკბილი ჯოღები გაკეთებული, ხო? ეს იმიტომ რომ სხვაიანად ვერ ვავლებთ, მაგრამ ეს ამას არ უნდა. ამიგეთ თუ გითხრათ თვითონ ცირე ქარხნებია რა, იმის შოკოლადის ამოსავლები. იმას თუ გავაკეთებ, მაშინ ჯოღები ამჭირდება. მაშინ ჯოღები აღარ იქნება საჭირო. შეიძლება დავაგემოვნო? კი, რა თქმა უნდა. აი ასე გამოიყურება. ეს პატარები ბავშვებისთვის. მანდარინის ფერები გაიხსნა უკვე. ცოტა აქვს ფერი კი, ცოტა შინარჩუნის მანდარინის. სასწაულია, როგორ უხდება მანდარინს თურმე შოკოლადი? ხო, ციტრუსი. აი ციტრუსის იმ რაღაცნაირ სიმჟავეს ეს სიტკბო საოცრად აბალანსებს. ძალიან გემრიელია. რაღაც შეიძლება 75-80% მომხმარებელი პირველ ადგილს ასდევს მანდარინს. უმეტესობას მოწევს მანდარინი, რომ შეხამება შოკოლადს და მანდარინში გამოდის რაღაცა გემრიელი, კარგი. სასწაულია, ძალიან გემრიელია, მართლა ძალიან გემრიელია. ეს როგორც ახალი ამომლებული მოწონება მეტი აქვს, მაგრამ ახალი ამომლებული თუ შევინახავთ ჩვენ მაცევარში. იმას ვერ შევინახავთ, იმიტომ რომ ეს უკვე შიდობს გაიკეთებს ტემპერატურაზე. ეს ასე ტემპერატურა თუ იქნება 25-30 გრადუსი, ხო, უკვე შიდობს გაიკეთებს, იმიტომ ტენიანობა აქვს მეტი. როცა გამოშრება, გამკვირვდება, უკვე ტენიანობა არ აქვს და ის ობს არ იკეთებს არასდროს. კორივის თუ კი მიირთმევ, მეტი დიდხან ღეჭავ და ნერწყვი მეტი მიყვება და საჭმელი არ გინდა ბევრი. თუ რბილს მიირთმევ, ბევრს ჭამ, ნერწყვი ნაკლები მიყვება და საჭმელი უცებ გინდა, იგე? ეს სამი ბურთულათი დავნაყრდეთ ძალიან ეს შესანიშნავად. ახლა ბავშვებისთვის არის კარგი, ამის დიეტა რო შექმნათ. არ ვიცი, ახლა თუ უნდა დაждდეს დიეტაზე. მაქვს ეს მე უშოკოლადოთ. აჰა. შეიძლება და შოკოლადი მაინც შაქარი აქვს. ამის შემცველობაში შაქარი არის ზოგადად შოკოლადის არა, შაქარი არ არის, ფრუქტოზა არის. იმიტომ რომ ხურმას აქვს ფრუქტოზა დიდი. ვინაიდან მანდარინს ხარჩა ხომ მწარია ეს რაღაცა თემო აქვს, მაგრამ წიფე ხურმა რო დავუმატეთ, გაათანაბრა ეგე და მიიღო შაქარი თავისთავად. ფრუქტოზა მიიღო. მაგრამ არა ინდუსტრიული შაქარი. არა, ის შაქარი არა. მიშოს არ უშობ, იმას არ ვიყენებ საერთოდ. შაქარს ხოლმე და ხოლმე მურაბას თუ გავაკეთებ, თორე შაქარს მე არ ვიყენებ. და თუმცა შოკოლადის შემცველობაში არის ამ შემთხვევაში. ეხლა არის შაქარი, მაგრამ მე მინდა უშაქროც ვცადო. როდესაც ჩამოვიდნენ ჩვენ ჩინთან ქარხანას, მაშინ მივიღებთ უშაქრო შოკოლადსაც. იმას ვთქვით. მე კიდევ მინდა რომ შეიძლება თვითონ ქარხანა შევთავაზო და ჩვენ თვითონ დავიწყოთ შოკოლადის დამზადება. რომ შაქრის მაგალითად შოურიოთ ხორმის მტვერი. ხურმა გვინდა რომ გავაშოთ, დავქვათ. შემიძლია გაშვა და ხო შემიძლია გავაკეთო, რომ ქვილი მიიღო ხურმით ჩირიდან. ეს შემიძლია გავაკეთო. ხურმა გამხმარ ხურმას შემდეგ უკვე დავქვავთ და ქვილს მიიღებ. კი. მივიღებ შრება ზევსაშოვში მოთხეზე შრება ხურმა ესეთნაირად. მე ვცადე რომ გაშვა. ეს რახან მაღალი ფრუქტოზის მაჩვენებელია. ძალიან ხურმას ბევრი აქვს ფრუქტოზა ძალიან და შოურევ შაქრის მაგრამ და რას მივიღებ არ ვიცი, მაგრამ ფიქრობ რაღაცას მივიღებ საინტერესოს. ვა, რა საინტერესოა. აი მაგალითად ლეღვი იმდენად ტკბილია, რომ უშაქრო შოკოლადი რო გაუკეთო. წარა შოკოლადს ეძახიან, ხო? ის შეიძლება კარგი იყოს ამას, მაგრამ არ მიცდია, იმასაც ვცდი. მომავალ წელს თუ მოვედით და დაგხვდა შოკოლადის ქარხანა, სტევიას სათბურები, მერე ნახეთ თქვენ ამბავი.
ძალიან მაგარია. მიხარია რომ მუდმივი სიახლეების ძიებაში ხართ და სულ ახალს და საინტერესოს თავაზობთ მომხმარებლებს. შეიძლება, იმიტომ რომ სტევია რო შოკოლადში აურევდა ხარეს ზდი, თუ გინდა ხურმა გოურიოთ. შაქრის მაგრად ვაკეთებთ ტკბილს, ამ შემთხვევაში ფასი მას სულ სხვა აქვს. ეს უკვე ბიოპროდუქტად ითვლება. კი ბატონო. უშაქრო გაკეთებული პროდუქცია შეიძლება რომ მიიღო ბიოპროდუქტი, უშაქრო გაკეთებულზე. მაშინ ფასი სულ სხვა აქვს და ანაზღაურება სხვას მიცემთ. თუნდა დასაქმებულის, თუნდა ფართობში დასაქმებულის. ეგ ამ შემთხვევაში ახალგაზრდა არ წავა სოფლიდან. ხა ჩვენ როგორც ახალმა დამწყებმა ჩვენ ვერ შევძელით რომ რაღაცა ახალი კაროგეში ყუთებში დავაფასოთ, გავაკეთოთ. არის სხვადასხვანაირი გვაქვს არჩეული, მაგრამ როდესაც აძლევ ახალ შეკეთებას გორდულზე რო იყოს ორიენტირებული, ხო? ცითად. მაშინ უნდა მიცე რაღაცა პარტიის საკაზი. რაოდენობის საკაზი უნდა მიცე ქარხანა რო შენ გორდული დაგიწეროს და გაკეთოს. მინიმუმი ზაქე 25-30 საათს უნდა მიცე. და ჩვენ ჯერ იმამდე ვერ მივედი, იმიტომ რომ ჩვენ ხელით ვაკეთებთ შოკოლადს და მეორე კიდევ მე ელცილე ქარხანა არ აქვს ჩამოტანილი ჩინეთიდან ჩამეტონ სპეციალურად. როცა იმას შევიძეთ, მაშინ ვაძლევთ საკაზსაც. შესაძლებლობები შევარჩიეთ მრავალნაირი, მაგრამ შეჯერებული ვარ ორნაირზე, მაგრამ ესეც არის თბილისში ქარხანა რომელიც აკეთებს და არის ჩინეთში. და შევჯერდებით, მაგრამ ორომე უნდა იმას რომ რაღაცა რაოდენობის საკაზი უნდა მოგცეო რომ გავაკეთოთ და ამასაც ვცდილობ ჩვენ რომ შეჯერობით ავარჩიეთ ყველაზე ეს არის მარტივი არის ისეთი ბიუჯეტური. ხო, მარტივია და იაფია და თან ამას საქართველოს ვაკეთებს ეს რუსთავში მზადდება. ქართულია და იაფია და რაღაც და პლუს იმას კიდევ აიცი ხა ტურისტებს ხო ვანახეთ. აი თვალით ხო ხედავენ, არა? ადამიანს რაღაცა უფრო მოსწონს. რო ხედავ, შეთ რა არის? აი ყველა ჯოხებდა გეტყვი რო ხედავს. მაგრამ სინათ მეუნებიან რომ ისეთი დიდრულიაო რაც შეთ არის, ხო? ეს არ შეესაბამებაო. რაღაცა მუყავოს კარტონით კეთება ლამაზი ისინი. და ახლა კიდო რაღაც აპრილის თვიდან ეს უკვე ამოდის ხმარებაში. ასე ვთქვათ, სადაც ნებისმიერი თბილის მოყვარული ადამიანის სიამოვნებით შემოიპარებოდა. რასაც აწარმოებთ, თქვენი ყველაფერი აქ ინახება, ხო? კი. ხა როგორც საწყობში ჩვენ ეს ერთი მხარე გვაქვს მიწაში შენობა და მეორე მხარეზე გავუკეთეთ გარდნა შეგნიდან სპეციალური არის სიტუაცია ნახელი იზოლაცია გავუკეთეთ სპეციალური და აქ ჩვენ ზაფხულში ვიჭერთ 16-17 გრადუს ტემპერატურას. ეხლა შეიძლება იყოს 12-13 გრადუსი ტემპერატურა და ამ ტემპერატურაზე უფრო ინახება მშრალი პროდუქცია ვიდრე 20 და ზემოთ. და ახლა შეიძლება შენახვის რომ ხარისხიდებით სვა და რაღაც არ გაუპუჩეს პროდუქცია ხო შევიმუშავოთ ტექნოლოგიას იბოცებში. ამაში ვყრით ზედმეტ ცელოფანს უმატებთ და ვკელტავთ ისე რომ ჰაერის მოძრაობა არ მოხდეს. ამ შემთხვევაში შეთ თავისთავად ინარჩუნებს ერთ და იგივე ტენს. ტენიანობის დონეს ნაშრომი ერთ და იგივე ამ შემთხვევაში ის ინახება კარგად. ანუ შიდა ტენიანობაა მხოლოდ მნიშვნელოვანი გარედან ტენს უკვე იმასთან არ მოქმედებს. იმიტომ რომ კარები შეიძლება გარეთ წვიმა არის ტენის სხვა შემოვიდა ხო აქ უკვე ცვალებადობა არ აქვს ტენს და ამგვარად კარგად ინახება. როგორც ერთი დღეს ყველას უჭირს ხურმის შენახვა, საერთოდ ძალიან თulis შესანახია ხურმა. და მე 6-7 წელი მქონდა შენახული 2018 წლის ხურმა, 1-2 თვის გადავამთავრეთ რეალიზაციებს. ცადეთ ისე რა როგორ იქნება, ის არ გაგუჩებულა. შეინახა კარგად ამ ესე ტემპერატურაზე. თუ 15-16 არაშორდება ზევით, ინახება კარგად. მთავარია პირველადი დასაწყობების პერიოდში კარგად იყოს ჰერმეტულად. ხო, იმიტომ რომ ნახეთ 30-ზე მეც ცელოფანზე რო ავიღებ, იმას მაინც იწეპება, ეს სინუსიტი გააჩნია ცელოფანსა და ყლაფ შორის და რო ჩამოვკიდებთ, იქ მეორე მხარეთ შრება კარგად. უკვე რომ თითქმის ტყდებაო რა, იტყვისია გამშრალი. ამ შემთხვევაში ტენიანობა არ არის შით და არ პუშტდება. აქ ახლა გვაქვს ჩვენ შოკოლადის მასალა, ასეთაც ვყიდით, ეს ჩუჩხელის მასალა აწვრილები რომ არის. ჩუჩხელას ვაგავთ, შინ ნაჩიგებს უგეთებ ჩუჩხელებს, ეს არის მანდარინი და ხურმა. აზევით არის ხურმა მარტო. მწიფე ხურმა და ეს ხურმის ჩირიდან გაგეთებული ბურთულები არის. ხურმის ჩირიდან. აი ეს თეთრი შეფერილობა რასაც ვხედავთ? ეს ახლა კიდევ რა შეიძლება? აი თქვათ ეს რომ გევიტანო დღეს გარეთ. გარეთ ხო არის ხამი პლუს 2-3 გრადუსი. ამ შემთხვევაში უფრო გამოაქვს ფრუქტოზა. აი ეს ფრუქტოზა ხო თავისი ეს არის ვინაიდან მე დავუმატე ხურმას მანდარინს მწიფე ხურმას ხო ფრუქტოზა დიდი აქვს და ის გამოაქვს თანდათან. და ამის გამოტანა უფრო ხდება დაბალ ტემპერატურაზე. ამ დიდ ბოცებში რა ინახება? აქ გვაქვს ჩვენ ლეღვი გვაქვს კასტერლებში ნახული, გვაქვს ნახული კივი,
ვაში ცოტა გვაქვს, ვაში ვაწვღებულობთ. ეს როგორ კონდიციაში ინახავთ? ჩვენ რო ხარჩავთ ვაცლით წვენს. და წვენსი. ჩვენ როცა მეიხარჩება გვაქვს ემალოვანი ვედრა, იმას რა ქვია ნეჟავეჭი, რკინის რა, უჟანგარკის თირკები გვაქვს გაკეთებული, ლევში ჩავდოთ როცა დუღს. წვენი შედის შით და ამ წვენს ვიღებთ. და ვტუებთ სკელ მასას. ეს სკელი მასა ინახება, ასი ტემპერატურაზე ინახება კარგად. სკელი მასა. და იმ წვენს ცალკე ვადუღებ და ვაკეთებ ბადაკს. შეიძლება 3-4 ლიტრიდან 1 ლიტრა მივიღოთ. და ამას ვაკეთებ მე ზემოთ ყლავს ვალვობთ ისევლეში, ვაკეთებ ჩვენ ფელამუშს ვაკეთებ ამლების ბადაგიდან, ისევ ვაშის ბადაგიდან ფელამუშს ვაკეთებთ. დანაკარგების გარეშე ყველაფერი, ხო? ყველა პროცესს თავიდან ატრიალებთ და რაღაც საინტერესო გამოგყავთ. ხო, ხილსედება, აქტიურად ჩვენ დანაკარგი არ აგვაქვს. ჩვენ ჭიშკიც გადაღმა რამე ანარჩინი არ გადადის, არ არის დანაკარგი. რა მაგარია. იცდება, ხო, არა. უდანაკარგო წარმოება გაქვთ, არ იყენებთ არანაირ დამატებით მინარევებს, საღებავებს, დანამატებს, შაქარსაც კი შეიძლება ითქვას. მაგარია ძალიან. თხილსაც ცალკე ინახავთ. რა მაინტერესებს და რაზე არ გვილაპარაკე ამდენ სიტკბოში და სილამაზეში. ეს მთელი პროდუქტი, ამხელა წარმოება, როგორ ივსება თქვენთან? ვისგან იღებთ ნედლეულს? ნედლეულს ახლა ეს თხილი ავიღეთ ჩვენ სამტრედიაში. ეს კოლაში აქვე ქარხანიდან გამოგვაწოდეს თხილი და რაც შეეხება მანდარინს, ვღებულობთ აჭარიდან და უფრო მეტი ტკბილი გამოდის ჩვენი ხონის მანდარინი. ხონშიც აქვს მანდარინი და ძალიან განსხვავებულია სიტყვაში შორს. მართლა? ხო, ჩვენი მანდარინი ხონის მანდარინი ტკბილია ვიდრე აჭარის. რატო არის? ნამდვილად ტკბილი უნდა იყოს კანი მეტი მარგებელია და მერტოს ვიდრე შეთ ნაყოფი. ანგე ხო, მეტი შემსკრელობა კანს, ვიდრე შით ნაყოფს და ჩვენ მისკანიანად ხარჩავთ. მანდარინს ხარჩავთ თავის კანიანად. ხო, იმას მე ვატარებ მე სპეციალური მოწყობილობა იმაში ვატარებ და ვღებულობ ქაშ, ფაფას ვღებულობ კარგს, ეგ მოხარჩვის დროს, მოხარჩვა დამთავრდება, უმატებთ ხურმას. ხურმა გვაქვს მაცივარში, წინა დღით გამოგვაქვს გალღვება და უმატებთ ზემოთ ხურმას. გონი კანი აძლევს ხო აი იმ რაღაც საინტერესო სიმწარის გემო, რომელიც სასიამოვნოა. რაც აქ ამფეთს აქვს, კანიდან მიღებული აქვს ეს გემო. რო ხურმა არ დაუმატო, მეტი სიმწარის გემო აქვს, მეტი ხურმა არ დაუმატო. 30-35% უმატებთ ხურმას. იდეალური ბალანსია რა. ტოპ პროდუქტი რომელია გაყიდვადე თქვენ საწარმოში? ეხლა ამ ბოლო ხანს უფრო არის მანდარინი ხურმით. შოკოლადში ჩამოვლებული. ეს ყველა მაგას, მაგრამ მოკლედ სასწრაფოდ გჭირდებათ ეს დანადგარი შოკოლადის, ხო? ხო, რო თქვათ რომ ვაკეთოთ ახლა ეს პროდუქტი თუ მე ვიღებ დღეს დანადგარი ვიყიდე რა. ამ დანადგარს ხო ჭირდება ნედლეული. ნედლეულს მე უცებ ვერ ვაკეთებ. მივიღე ხილი, მოვხარჩე, ტყლაპი დავასხი, გავაშვე, შემდეგ გავატარე სტორმზე, მივიღე ბურთულები და ბურთულებსაც უნდა თვე-2 თვე გაჩერდეს. ის უკვე სხვა კონდიციაში გადადის. გამიგე და ამის გულისზე მე მაქვს ნედლეულ დღეს სათამაკ ნორმალ საკმაოდ თამაკი. მასლაც მაქვს, შაშრობი 2 მაქვს, მე-4-ზე გაკეთებული და კიდევ ვაკეთებ ახლა ჩვენ დამატებს შაშრობას ვაკეთებ საინტერესოს. და უკვე შემიძლია რაღაცა რაოდენობრივად რო ვიმუშაო და რო გევიტანო ქსელში. თუ ქსელში რო გაგაქვს, ის უნდა იყოს უწყვეტლებად. ახლა სად ხდება რეალიზაცია? ახლა ძირითადად ვაკეთებ რეალიზაციას აქ და ბათუმში გავხსნით მაღაზია. ბათუმში კი, შემთხვევით აღმოვაჩინეთ. ყველაფერს ერთად გავხსნით მაღაზია და იქ თანდათან ის იწყებს უკვე მუშაობას, გააქვს და გააქვს თანდათან უფრო იწყებს, მაგრამ წინ წარმოება საერთოდ ახლა თქვენ ჩემ მაღაზიაში ნაყოფი ხარ და ხედავთ ნანი პროდუქცია მაქვს, არა? მე ამ პროდუქციის ყველის წარმოება და რაღაცა გატანა არ შემიძლია, მე ამას ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ ბევრი სახეების პროდუქციის წარმოებას ციკლს ვერ გავაკეთებ. მე ხა ცოტას ვაკეთებ და ვყიდი და მე რომ ვაწარმო და რაღაცა ქსელში გევიტანო საინტერესო იყოს წარმოების ხომოგებას უნდა ვიმუშაო, ეს არის ფიქრობ დღევანდელი თუ შოკოლადი. შოკოლადი ჩამოვლებული ან უშოკოლადოთ. ეს სახის პროდუქცია შეიძლება თქვათ მაგ მე დღეს 3 მაგრამ კიდევ მინდა დავამატო ბია. ახლა კითხარეზე ბიის ტყლაპები მაქვს. საკმაოდ რაოდენობა ბიაც გამზადებული. ბიაც მინდა მე-4 დავამატო. ესე იგი, არა მე-5 იქნება ბია. 5 სახეობა მექნება, 5 სახეობა მექნება თითო 3-ნაირად დაფასებული წოდის მიხედვით. ესე იგი, 15-ნაირი ხარისხით მექნება ის შოკოლადის ნაწარმი. ისევე 15-ნაირი ხარისხით იქნება უშოკოლადოთ. უკვე 30 სახის პროდუქცია. ეს 30 სახის პროდუქცია მე რო ვაწარმო აქედან და ვყიდო. პლუს იმას უმატებ კიდო საინტერესო არის პომიდორის ტყლაპი. აუ პომიდორის ტყლაპი უგემრიელია. ეს როგორც ერთი პომიდორის ტყლაპები რაც მეყიდება სუყველა სხვა დანარჩენი 6-7 სახეობის აქვს, იმდენი იყიდება მარტო ერთი პომიდორი. აი ისეც მინდა რომ რაღაცნაირად დავაფასო და გევიტანო. ეს რაღაც ერთი 30 სახის პროდუქცია მექნება თქვა თუ ერთი თარო გაავსო რა მაღაზიაში შეიტანო, შეიძლება რომ გააკეთოს ნაირად ეგ. ეხლა ჩვენ გვინდა ის რასაც თქვენ იღებთ დღეს ციკლი რაც იყო. შოკოლადის წარმოება ეს გვინდა რომ დავიწყოთ შიდა მასტერკლასები.
ექსკურსიები ჩავატარო, ჩიდე ექსკურსიები. იმიტომ რომ თუ გითხრათ, შარშან მოდიოდა დღეში 250-300 ადამიანი შეიძლება მეტიც იყო, ხო, ფიქრობ რომ გაორმაგდება ხალხის მოსვლა. ხო, მასტერკლასებს ვიწყებ, თავისთავად ახლა მე ჩუჩხელეს მასტერკლასს უკეთებ უფასო ტურისტებს და აქ უკვე ცოტა ფასიანი იქნება, უკვე ჩემი და ჩემი თანამშრომლების ინტერესიც იქნება, შით უფრო გეიზდება ბრუნვა და შემდეგ რეალიზაცია მეზდება პროდუქციის. ახლა ვინც კი შემიყვანე ამ დღეებში და ვანახე, ყველა კარგად ყიდულობენ და ავიც სუნგებს ავსებენ ისე მიდიან, ეგ და უკვე ეს ამ მაღაზიაში რეალიზაცია ჩემთვის ექსპორტია. ახლა იმ სახით არა ექსპორტზე გავდივარ და დღეს აღარ ვიხდი, მაგრამ როგორც ცეთი უკვე როგორც წავიღო პროდუქცია და გავიტანე ექსპორტზე გავყიდო, იმ ფაში ყიდულობენ აქანე, ყველაფერი არიან და მიაქვენ ხალხს, იგივეა ტურისტებს ვაძლევ ყიდულ ზედათ მაგას მე პროდუქცია და ახლა კიდევ ის არის რომ ეს შოკოლადები რასაც ვხედავ და თქვენ დააგემოვნებთ, ხო, ეს არა აქ, არავის არ აქვს ეს გაკეთებული. საერთოდ ჩემთან ტურისტები რომ მოდიან, ან ჩერის ვიღაცა ახლობელმა გამოუშვან, ან მეორე ჯემები და ყველა იზახისა და პამიდორი. ახლა უკვე დაიწყეთ თანდათან დამაბარენ წამეიღე მანდარინის შოკოლადი. პამიდორს ნელ-ნელ ანაცვლებს მანდარინი, ხო? პომიდორის ტყლაპი აქ იყო ჩემი აღმოჩენა, მართლა. შარშან წინ გამასინჯეთ მგონი პირველად პომიდორის ტყლაპი, ხო? ჯერ უბრალოდ გავსინჯეთ და თუ გამოიცნობთ რა არისო და კაი ხანი ვფიქრობდი აჯიკის ტყლაპი, რის ტყლაპია საერთოდ უგემრიელესია. ერთხელ მაინც აუცილებლად გასინჯეთ. აი ეს პირამიდები ხო გვაქვს? პირამიდები, ესე ძალიან გემრიელი სხვადასხვა ხელიდან გაკეთებული პირამიდებია ეგ. მოკლედ, ყველა პროდუქცია ჩვეულებრივ ამ ბოცებში ინახება უპრობლემოდ, როგორც მითხარით. ყველა. რა ვიცი, შეგვიძლია მგონი კულმინაციისკენ წავიდეთ ბატონო გია. იმ იმედით, რომ კიდევ დაგვირეკავთ მალე დიდი სიახლეები, როცა გექნებათ და დიდი შოკოლადის ქარხანა იქნება. შოკოლადის ქარხანა ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ შეგვიძლია შოკოლადის საპროდუქცია შევინახოთ კარგად. ჩვენ ძირითადად ვაშობთ ხურმას, კენეც თქვენ და ხურმის შენახვის პროცესი რთულია. ახლა თქვენ რომ ნახეთ ზემოთ რო ხურმას ვაფასებ. იმ ხურმას რო შევუნახო მე თავისი შეხედულება, მე ის უნდა გავყინო. მე ის იმას ვერ ვინახავ. აი ამ საწყობში ვინახავ, ნახეთ ახლა როგორ არის გათეთრებული სახურმა. აქ უკვე ფრუქტოზა გამოვაქვს ხურმას და თუ კი ვინახავ -2-დან ზემოთ, შაქარი აღარ გამოვაქვს. ის თავისი სახე აქვს შენარჩუნებული, მაგალითად წელს რო გავიტანეთ ქუთაისში, ზუგდიდს წაიღეთ, ბათუმს წაიღეთ, ხურმა ყველას გვიგვიდა როგორ შეინახება ესეთნაირად. ჩვენ ეს ექსპერიმენტი ჩავატარეთ შარშან, ადრე არ მქონდა. მანამდე ხურმას რომ მქონდა შავი, ის რო გამოვაქვს შაქარი შავდება და მაცივარმა ფერი არ წაართვა. იმდენი აქვს შაქრიანობა შეექთ ის არ იყინება. ხო, რაც მეტია შაქრიანობა, მე დიდი ტემპერატურა უნდა გავყინო. მიხარია რომ მუდმივი რაღაც სიახლეების, ძიების და ექსპერიმენტების პროცესში ხართ და თქვენთან მოსვლა ყოველ ჯერზე უფრო და უფრო საინტერესო ხდება. წარმატებებს გისურვებთ ბატონო გია. ეს ყოველივე დამსახურებულია აგროკრედიტის. გამოგრჩა ეგ ამბავი მნიშვნელოვანი წვლილი აქვს ამ ძალიან მნიშვნელოვან პროგრამაში. მთლიანი წვლილი აგროკრედიტის. თუ არა და აგროკრედიტი მე მას ვერ გავაკეთებდი. უფრო მეტ მხარდაჭერას გისურვებთ, უფრო მეტ განვითარებას გისურვებთ და ბევრ კმაყოფილ მომხმარებელს, სტუმარს, ტურისტს და წარმატებები მინდა გისურვოთ მთელი გულით. მე შეგახსენებთ ძვირფასო მაყურებლებო, რომ ჩვენ ხონის მუნიციპალიტეტში, სოფელ გორდაში გორდულას ვსტუმრობდით და მთელი საწარმოო ციკლი განახეთ, როგორ ამზადებენ ქართულ უგემრიელეს ნუგბარს და ტკბილეულს. შეგიძლიათ განმეორებით ჩვენი გადაცემა ნახოთ ჩვენს Facebook გვერდზე და ასევე YouTube არხზე. ვაგრძელებთ თქვენთვის მუშაობას და ერთ კვირაში ისევ შევხვდებით. აბა დროებით.